ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაცია აღმოსავლეთ უკრაინის კონფლიქტის მონაწილე მხარეებს სამხედრო დანაშაულის ჩადენაში ზდებს ბრალს. Amnesty International-ის დასკვნით, მხარეებმა მშვიდობიანი მცხოვრებლების სიცოცხლის მიმართ გულგრილობა გამოიჩინეს და საერთაშორისო ნორმები უხეშად დაარღვიეს. შესაბამისი დასკვნა Amnesty International-მა კონფლიქტის ზონაში მცხოვრები მოსახლეობის გამოკითხვის შედეგებზე დაყრდნობით გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც ადამიანის უფლებები კონფლიქტის დროს სისტემატურად ირღვეოდა.